Kartuli Vazi შესაძლოა მარსზე გაშენდეს, ამის შესახებ Washington Post იწერს. Ინიციატივას საქართველოს კოსმოსური კვლევის სააგენტო პროექტის მეცხრე მილენიუმი ფარგლებში განახორციელებს. Როგორც გამოცემა აღნიშნავს, საქართველო ცდილობს მსოფლიოს გააცნოს, რომ ღვინის სამშობლო სწორედ ეს ქვეყანაა. Vazis კულტურის უძველესი კერაა კახეთი, მევენახეობა მეღვინეობის თვალსაზრისით გამორჩეულად მდიდარი რეგიონი. Ძველის დაწყებამდე მევენახეს არაერთი შრომატევადი პროცედურის ჩატარება უწევს. Წელიწადის ამ დროს კი ვაზს გასვლა ესაჭიროება. Ვენახის მოვლის სირთულეებზე სოფელ შალაურის მკვიდრი ბადრი ჭყოიძე საუბრობს. კავკასიონის ხედის ფონზე მზის გულზე ჩამსკრივებულ რიგებში შრომის ფუსფუსში ქართული კახელი გლეხი მარსზე ვენახის შესაძლო გაშენების იდეამ ჩააფიქრა. Ვენახს თავისებური აი ბუნებრივი ხასიათი აქვს. Ვენახი შეიძლება რომ თქვა აი თელავის რაიონი, ხუა თელავის რაიონი, შეიძლება ერთ სოფელში სხვანაირი პირობები შედებოდა, სხვანაირი მოვლენებოდა, მეორე სოფელში სხვანაირი იყოს, მესამე სოფელში სხვანაირი, აი ნიადაგს გააჩნია, ნიადაგის შემადგენლობას, როგორ არის და ვაზის გაშენება იმ მარსზე მზაპრას მიმაჩნია. ვაზის დარგვა, ამოსვლა, გახარება და იქამდე მიყვანა რომ ნაყოფი მოქცეს, ძალიან დიდი შრომა ჭირდება. Was როცა ნამყენია და როცა ჩაყრი ნამყეს. Იქიდან სულ ვენახში უნდა იყოს ყოველ დღიურად ყოველთვის რომ იმას მიხედო და ბავშვით მოლაჭირდება იმას რომ ის ვაზი როგორმე გაიზარდოს და მე ნორმალურად ნაყოფი მოქცეს და ახლა მარსზე როგორ იქნება ეგ არ ვიცი. Მარსზე ვენახის გაშენების შესაძლებლობაზე შპს შუხმან ვაინჯორჯიას დირექტორი საუბრობს. როლანდ ბურდიაშვილის თქმით, ეს ინიციატივა ქვეყნის პოპულარიზაციისთვის მნიშვნელოვან როლს შეასრულებს. Ამბობენ რომ უკვე ჯიშით შერჩეულია და კონკრეტულად კაწითელის ჯიშის ყურდენი უნდა გაშენდეს მარსზე. ჩემი ინდივიდუალური აზრია რომ დღეისათვის შეუძლებელი არაფერია. არ არის შეუძლებელი რომ აღნიშნულმა ჯიშმა და აღნიშნული შტამის წარმომავლობის მცენარემ გაიხაროს ასევე მარსზე, რადგან იქ როგორც ვიცით უკვე წყლის კვალი ნაპოვია. ნებისმიერი ქმედება ეს იქნება თუნდაც მარსზე გაშენება რკაწითელის ჩვენ ქვეყანას დაადგება და ეს ქართული ღვინისთვის სავარაუდოდ კარგი იქნება. ჩვენს მიერ გამოკითხული თელაველების დიდი ნაწილი ახალ ინიციატივაზე დაფიქრების გარეშე ძირითადად ხუმრობით საუბრობს და მარსზე მოყვანილი ყურძნიდან დაწურული ღვინის დაგემოვნების სურვილს გამოთქვამს. აი იქითა საუკუნეში შეიძლება რაღაცა იყოს. შეთავსება არის ამ ნიადაგის იქ არსებულ ნიადაგთან. ყველაფერი შეიძლება და შეიძლება ქალაქებს გააშენოს. მთავარია წალი იყოს იქ ჩემი აზრით. სათურებს აკეთებენ, აბა რა მიზა აქვს აქედან სულ ყველაფერი. ესე ღიაც კი არ არის, გადახურულია, ჩაკეტილი ზონები იქნება და გააშენება. ადამიანები ცხოვრობენ იმ სათურებში და ჯაგვაძის მისცემენ ხელოვნურად და გააკეთებენ. ზოგადად მარსზე ვენახის გაშენება ცოტა რთული ამ საკითხთან დაკავშირებით საუბარი, მაგრამ თუ გაშენდება და თუ შეძლებს, რა თქმა უნდა, შესაძლებელი თუ არის, ძალიან სასიამოვნო იქნება. მით უმეტეს ქართული ვენახის გაშენება. გაწითელინა გაშენდესოთა, თანაც გაწითელი და რა, ტყუილი არ იქნება. გააშენებენ. კი, ყველაფერი ახლა 21 საუკუნეში რატო არ გააშენებენ? სასტუმროების აშენებას აპირებენ და თან კაიმოსავალი იქნება. ბარ იქნება ხო სეტყვაც? საიდან იქნება სეტყვას რა უნდა იქ? თან სიბნელეში იქნება. ჩვენ თუ გაგვასინჯებენ, მე იმღვინოს ეგ არის საინტერესო. Სანამ ქართული ვაზი მარსზე გაშენდება, კახელ მევენახეებს დედამიწაზე, ვენახის მოვლიდან ყურძნის ჩაბარებამდე უამრავი ყოფითი პრობლემის მოგვარება უწევთ. რაც შეეხება ახალ კოსმოსურ ინიციატივას, პროექტის ავტორები განმარტავენ, რომ ამ იდეის განხორციელება როგორც რეგიონის ტექნოლოგიური განვითარებისთვის, ასევე საქართველოს უძველესი კულტურული მემკვიდრეობის პოპულარიზაციისთვის უმნიშვნელოვანესია.